საგამომშვიდობისად მადლობთ რომ გიყურებთ. მატრიცის პირველ ნაწილში ფულზე ვისაუბრებთ. უფრო ზუსტად, ბევრ ფულზე, რომელიც წინასაარჩევნოდ ადგილობრივ ბიუჯეტებში ჩნდება. არჩევნების მოახლოებასთან ერთად სახელმწიფო ფინანსების მართვაში საინტერესო ტენდენციები იკვეთება. ადგილობრივი ბიუჯეტები ერთიმეორის მიყოლებით მნიშვნელოვნად იზრდება. ხშირად მუნიციპალურ ბიუჯეტებში კვირის განმავლობაში რამდენიმე ცვლილება ხორციელდება. გაზრდილია თბილისის რაიონული გამგეობების დაფინანსებაც. საბიუჯეტო ბუმზე მატრიცაში საქართველოს ყოფილი ფინანსთა მინისტრი, ქართული ოსნების მაჟორიტარობის კანდიდატი კასპის რაიონში დავით ონოფრიშვილი. სამშვიდობისებრ დონ დავით, მადლობა მოგზენებისთვის. პირველ რიგში სანამ ბიუჯეტზე გადავალ, მინდა კასპზეც გითხოთ, როგორ შეეჩვიეთ. საინტერესო პერიოდია ალბათ თავისთავად არჩევნები და დიდი პასუხისგებლობა ეხა იმ კანდიდატებისათვის, ვინც ასე ვთქვათ არჩეული ვართ როგორც მაჟორიტარული კანდიდატები და კი, რა თქმა უნდა, კასპთან ვაკავშირებს, კასპის რაიონთან ბავშვობიდან ურთიერთობა, იმიტომ რომ წარმოშობით გახლავართ. სოფელი კავთისხევია, საკმაოდ ისე ცნობილ სოფლად ითვლება. ნიკო ცხვედაძე იყო ესეთი ცნობილი საზოგადო მოღვაწე, სხვათაშორის მან უდიდეს როლი შეიტანა საქართველოს უნივერსიტეტის მშენებლობაში და მე რამდენიც მახსოვს მიწა, სადაც ეს უნივერსიტეტი აშენდა, თავად მისი იყო. რაც შეეხება ხე მე ბავშვობაში იქ ხშირად ვიყავი ზაფხულობით, შემდგომ პერიოდებშიც ჩემი წინაპრები იყვნენ დეკანოზები სოფლებში საუკუნეების მანძილზე და ბოლო ჩემი ასე ვთქვათ დიდი პაპა სამწუხაროდ დახვრიტეს 1924 წელს სადგურ კავთისხევთან, როცა ეს უკვე ბოლშევიკები მოვიდნენ და პრაქტიკულად ომი ქონდა გამოცხადებული რელიგიას და აქ ასე ვთქვათ ჩვენი გვარის მონაწილეობა რელიგიის მიმართულებით შეწყდა. დრახტება კასპში რამ მდგომარეობა? კასპი ყოველთვის თავისებური იყო. ეხა საბჭოთა პერიოდში იცით რა, გარკვეულწოდ ინდუსტრიალური მცირე ქალაქი იყო, მაგრამ აი ვთქვათ ეხა რუსთავის ხელა, ქუთაის ხელა არ იყო არასდროს, მაგრამ იყო ცემენტის ცნობილი დიდი ცემენტის ქარხანა. ეხლა არის როგორც ხვდები და ეხლა ისევ ისე წამოვა სხვა როგორც. კი, შემცირებულია ეხა ეს ქარხანის ზომა, არის კიდე მცირე პატარა ობიექტები, რომელიც ცემენტს ამუშავებენ, ღებულობენ, მაგრამ პრაქტიკულად კასპში გარდა ეს იყო მრავალი სხვადასხვა გადამამუშავებელი სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული წარმოებები. დღეს ერთ-ერთი ალბათ უდიდესი პრობლემა, რაც კასპის რაიონს, თვითონ ქალაქ კასპს გააჩნია, ეს არის რომ უმუშევრობის ძალიან მაღალი დონეა. იმიტომ რომ ეს არ არის გასაკვირი. გარკვეულწილად მიბმული იყო ამ ინდუსტრიულ წარმოებაზე და დღეს ეს პრაქტიკულად გაჩერებულია რამდენიმე ობიექტის გარდა. ნუ თავად კასპის პრობლემა, წყლის პრობლემა ზოგადად ყველაზე ალბათ ამის შემდგომ ურთულესია, უმუშევრობის შემდგომ ან შემდგომაც ვერ იტყვი ალბათ იმავე ოდენობის პრობლემა, რადგანაც ქალაქში ჯამბერ რაიონს მიეწოდება 2-3 საათით მარტო ეს წყალი, რომელიც ნუ წარმოიდგინეთ ეს რა რამდენი საათი აქვს. საღამოობით რა ხდება კაცში? ეს პატარა პროვინციული ქალაქების პროცესი ეს არის. ეს პრობლემა ჩვენ ახალგაზრდებსაც ვესაუბრე და იქ ჩემ შტაბში არიან ახლა ახალგაზრდები. მოსაღამოვდება სახლში უნდა შეხვიდა დაწვე და იცი. ნუ ესე და ესეთი მდგომარეობა პრაქტიკულად იქ არც გასართობი კლუბი ან რაღაც ახალგაზრდებისთვის რაღაც დროის გასატარებელი ადგილი ინტელექტუალურად უბრალოდ დასვენებისათვის პრაქტიკულად არ არსებობს. ეს დიდი პრობლემაა, ცხადია. კასპში ნუ ის თქვენაც ახსენეთ გარემოს დაცვითი პრობლემაც არსებობს, იმიტომ რომ მაინც დაბიძურება ნამდვილად არის, თუმცა ეგ გარკვეული ფილტრები დაუყენებია ზოგიერთს, მაგრამ ეს ის იმ დონეზე არ არის ის დაცვა როგორც საჭირო და სმოგის ტიპის ასე ვთქვათ ღრუბლები წარმოიქმნება, რომელიც ქმნის გარშემო ასე ვთქვათ ამ ხაერის დაბინძურებას და რა თქმა უნდა თვითონ სოფლის მეურნეობა, იმიტომ რომ ეს კასპი ერთია, მაგრამ კასპის ხა რაიონს აქვს რავალი სოფელი დაახლოებით 15 სოფელია და დიდი უმეტესობა მე ხა მახსოვს ჩემი ახალ ბავშვობიდან ფაქტიურად აი ტავთისხევში, გვერ ახალ ქალაქში, ხოვლე, სხვა ქალაქი, სხვა დასა მეტეხში, დოეში არ არსებობდა და აქეთა მხარესაც გზის მხარეს, ზემოთა მხარეს პრაქტიკულად ყველა ოჯახს ყავდა ძროხა. Ну практикулат ყველა ოჯახი. დღეს აი უამრავ პრაქტიკულად ძროხა დღეს ყავს შეიძლება 10%.
ეს არის ძალიან სერიოზული დარტყმა. იგი სოფლის მეურნეობა ვერ ვითარდება, იგივე წყლის მიწოდება არის უდიდესი პრობლემა. მე თავის პერიოდში ჩემს ასე ვთქვათ კარიერის მანძილზე, როცა ფინანსთა მინისტრი ვიყავი, მივხვდა მწირი ბიუჯეტისა, საკმაოდ მაშინ შევეცადე, რომ რაღაც ყურადღება მიმექცე, ხა ჩემი არისო ეს პირადად თქოდა ბიუჯეტი, მაგრამ ხო, არა, ეს ლობირება ჩოლებრია მე, როცა დეპუტატი ხდები, უნდა შენი რაიონს უნდა ლობირებდე და გნებათ აღმასრულებელში უნდა ყოველთვის უნდა ფიქრობდე ზოგადად განვითარებაზე და მაშინ ეს გარკვეულწილად დაფინანსებული იქნა ზემოთა წყლის არხების საკაჩი სადგურები, რომთა წყლიდან წყალი ამოდის და შემდგომში არხებში გადის და ის წყავდა და ასე ვთქვათ მოსავალი მოდიოდა. იმან სამწუხაროდ რამდენიმე წელი იმუშავა, მე ვამბობ 2000-2001 წელზე. 2004-მდე იმუშავა, ეხლა არის გაძარცული. პრაქტიკულად ზედა მხარეს აი ეგეთ სოფლებს ვერ წყავენ და ნუ რაღაც ხერხს. ნუ რითი ცხოვრობენ აი. როხა არ ყავს, წყალი არ არის. აი ეს არა, არის აი მიხვალ სოფელში გაივლი და უმეტესობა არის კი რაღაც ცირენ აკვეთები აქვს, ვიღაცა მუშაობს, ვიღაცა ვერ მუშაობს. დიდი ნაწილი გაკრეფილია არის ჩადის ქალაქს თბილისში მუშაობენ, რომ მანძილი მაინც ახლოა. დადის ავტომობილი, დადის თქვა რკინიგზა მუშაობს და საკმაოდ დიდი ნაწილი რამდენიმე ათასი, როგორც ჩვენი შემონაცემებით არის 4-5000 საერთოდ საზოგადოებრივად არის მაგალითად წასული მოსახლეობის. ასე რომ შემცირებულია მოსახლეობა, სოფლის მეურნეობა არის ზოგადად განახევრებული და უფრო მეტი, იგივე მესაქონლეობა თავისთავად. ამ დროს საკმაოდ დიდი პერსპექტივა იყო ამ განვითარების სოფლის მეურნეობის მიმართულები და ეს ჩამკვდარია დღესდღეობით. ამიტომ ჩვენ თვლით, რომ აი სწორედ ქართული ოცნების პროგრამის ის ნაწილი, რაც ეხება სოფლის მეურნეობის განვითარებას, ეს არის პრინციპული მომენტი საერთოდ საქართველოს ეკონომიკის და საქართველოს ეს ერთმანეთზეა გადამული. ეს არის დასაქმების პრობლემის მოგვარება, ეს არის იმ სიღარიბის და უკიდურესი სიღარიბე, რომელიც დღეს სოფლებში, არა მარტო კასპის რაიონის უმეტეს სოფლებში და ეს ახალგაზრდობა ხან ბირჟაზე დგას, ან საღამოს არა აქვთ მათ საქმე და ამ დროს რეალურად არის პოტენციალი, ბუნებრივი პოტენციალი, რომ იქ შეიქმნას პროდუქტი იგივე სოფლის მეურნეობაში თუნდაც. ეს ყველაფერი აი ერთ სიზარმაცის ბრალი ხო არ არის გარკვეულწილად? არა, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ იმ კასპელებზე არ ვამბობ ამ შემთხვევაში. საერთოდ ზოგადად ახლა ჩვენ ხანდახან ვამბობთ სიზარმაცე, ხო, ყველა ერში არის ზოგადად მეტად მეტნაკლებობით სიზარმაცე, მაგრამ ძალიან ბევრი მოწადინებულია რომ კონდეს სამუშაო, ელემენტარული სამუშაო, კონდეს ელემენტარული შემოსავალი, მაგრამ სოფლად ფაქტორთა ეს ფულადი ნიშნები ძალიან ნაკლებად არის რა, ახლა ბარტერის დონე იყო თუნდაც გარკვეულწილად 90-იანი წლების დასაწყისში საერთოდ ფული არ მოძრაობდა, დღეს რაღაც მოძრაობს, მაგრამ მინიმალურ დონეზეა. პრობლემა აქვს ჯანდაცვის, მაგალითად ექიმს ვერ ნახულობენ წყობით ადამიანები, მთელი ფული მიდის ან წამალში, ან პრაქტიკულად აქრობენ ან არხმარობენ თქვათ ელექტროენერგიას ან გაზს, რომელიც გაზიფიკაცია ახლა სოფლების რო ამბობდნენ, იყო ნაცვლად მოძრაობის პროგრამა ყველა სოფელს 100%-იანად გაზიფიკაცია, ეს არ მოხდარა, იქ ის ბალონებით არის და მინიმალურად ამას იყენებენ. ანუ მთელი ასე ვთქვათ ბუკეტი, ანუ მასა ამ პრობლემების, რაც საქართველოსია, ეს კასპის რაიონში საკმაოდ თამოყრილია, განსაკუთრებით უმუშევრობის თვალსაზრისით და წყლის სარწყავი წყლის არარსებობით. მოდი ფული ახსენე და გადავიდეთ ამ ბიუჯეტო საკითხებზე. მუდმივად ვრცელდება ინფორმაცია, იწერება ამის შესახებ, რომ რაიონების, რაიონული ბიუჯეტები ფაქტობრივად ყოველდღიურად იზრდება. საიდანღაც უცებ საქართველოს თავრობას აღმოაჩნდა ჭარბი ფულის მასა, ესე ვთქვათ. რა ფულზეა საუბარი? რამე მოხდა განსაკუთრებული ბიუჯეტი გამდიდრდა უცებ და ყოველს გადაუნაწილა? Ну, ყველამ ვიცით, რაც მოხდება, რაც ხდება, ეს არის არჩევნების წელი. Да თქვენ როცა გადახედავთ, აი ბოლო წლებში ნახავთ, რომ არჩევნების წლებში განსაკუთრებით საპარლამენტო არჩევნები ან ადგილობრივი იმ ასეთ პერიოდში რაიონული ბიუჯეტები უფრო მეტად ივსება. მთლიანად საქართველოსში ბოლო წლებია ადგილობრივი თვითმმართველობები პრაქტიკულად მოკლებული არიან ელემენტარულ საკუთარი შემოსავლებით, ასე ვთქვათ, ხარჯების გაღებას, იმიტომ რომ ყველაფერი წამოღებულია ცენტრალიზირებულად ცენტრში, სახელმწიფო ბიუჯეტში და შემდგომში აქედან ხდება ტრანსფერების გამოთანაბრებითი ტრანსფერი იქნება თუ მიზნობრივი ტრანსფერი რაღაც კონკრეტულ იმაზე, ან კიდევ რაღაც
სხვადასხვა პროექტების დაფინანსებაში. ეს არის სწორედ არადემოკრატიული სისტემა, არადემოკრატიული მექანიზმები შექმნილი, როცა არენდობიან ადგილობრივ ხელისუფლებას და თუ ვინმე პრობლემა შექმნის, ის დაჟილი იქნება, იმიტომ რომ იმის ტრანსპორტი იქნება პატარა და ან უკმაყოფილებას გამოიწვევს ეს შემდგომში ცხადია ადგილობრივ მოსახლეობაში. ეს მიუღებელია, იმიტომ რომ ჩვენ და ქართულ ოცნებას ეს ჩადებული აქვს თავის პროგრამაში, რომ სწორედ ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება, რომ ეს ადგილობრივი ბიუჯეტები, ეს სოფლის იქნება თუ უფრო ზედა დონის ბიუჯეტები იყოს გაძლიერებული ადგილობრივი შემოსავლები და ადგილზე მათ თვითონ გადაწყვიტონ თუ რაში ურჩევნიათ გამოყენება. იმიტომ რომ როცა ირჩევ ადგილობრივ ხელისუფლებას, თავისთავად შენ ირჩევ რაღაცის გამო, რომელიც თავის პრიორიტეტებს ადგენს. ეს ეს გამორიცხულია. მე სულ მაინტერესებს ერთი კითხვა, და რადგან ფინანსთა მინისტრი იყავით და ინფორმაციული ადამიანი ხართ, უნდა კითხოთ ხა თქვენ. შესაძლებელია რომ თქვა რეგიონებს, ხა მე არ ვიცი უფრო წვრილ წარმონახმებზე, მაგრამ აი მხარეებს რასაც ვეძახით ჩვენ, თქვა მიეცეთ საშუალება თვითონ დაადგინონ რაღაც გადასახადის ოდენობა თავის იმ ხარეში, ანუ ცენტრალიზებულად რაც არის დადგენილი, ხო არის თქვა საშემოსავლო არის რაღაცა თუ. იმდენი კი არ იყოს იქ რამდენი თქვა სხვა რეგიონებში, არამედ ნაკლებია და რაღაც მიიზიდონ მოიზიდონ ასე თქვა. არა, არის საერთაშორისო გამოცდილება. არა, არის საერთაშორისო გამოცდილება, რომელიც მიღებულია ევროკავშირის ქვეყნებში, სხვა განვითარებულ ქვეყნებში. ამას ადგილობრივი ხელისუფლება თვითონ არ აწესებს. ამას აწესებს საქართველოს კანონი საბიუჯეტო სისტემის მოწყობის შესახებ, სადაც უნდა იყოს ნათქვამი, რომ აი როგორც არის მიღებული თქვა ევროპის ქვეყნებში, იქ მაგალითად საშემოსავლო გადასახადი, თქვენ სადაც მუშაობთ და ხელფასღებულობთ იმ რომელიმე რაიონში ხართ, ის გადასახადი რჩება ადგილზე, იმიტომ რომ სამუშაო დასაქმებული თქვენ იქ ახართ, იქ რაღაც საწარმოა ან ობიექტია, როგორიც გნებავთ, იქ თქვენ გაძლევენ ხელფას, იქვე თქვენ იღებთ ამ ხელფას და საშემოსავლო სიხდით. ამიტომ ეს როგორც წესი რჩება ადგილზე. შეიძლება შერეული იყოს, რომ ნაწილი ადგილზე რჩება და ნაწილი ცენტრში მოდის. ესეთი პრინციპი განაკვეთები რო იყოს განსხვავებული მხარეების მიხედვით. არა, ეს სასურველია რომ არ იყოს, იმიტომ რომ ეს ადმინისტრირებაშია საკმაოდ რთული და ცვალებადობა საგადეს და მეორე თვითონ მოგების გადასახადი, თქვა საწარმო არის, თქვა კასპის რაიონში, ხო? თუ ეს საწარმო იქ მუშაობს და მას აქვს მოგება, მაშინ მოგების გადასახადი იქ უნდა რჩებოდეს, ან ესეც დიფერენცირება, თქვა 10% იქ რჩებოდეს და 5% ცენტრში მოდიოდეს. ამ პირიქით, ყოველ შემთხვევაში რაღაც ამდაგვარი უნდა არსებობს. დღეს ყველაფერი ნოლია, არაფერი არ რჩება ადგილზე და ეს საერთოდ იწვევს ადგილობრივი ხელისუფლების, ასე თქვა, სულგამოყენებულებას ცენტრალურზე. დიახ, აბსოლუტურად. საიდან იღებს ცენტრალური ხელისუფლება? აი გაიზარდა, კითხულობი, დღეს გაიზარდა ოზურგეთის ბიუჯეტის 3-ჯერ. ხო, ამას ახლა ეს მანიპულაციები ხდება. ფული მოიხსენება, ჩვენი კრიტიკა მაგალითად ქართული ოცნების კოალიციის ბოლო დროს მანამდე მე როგორც თავისუფალი დემოკრატების პარტიიდან კრიტიკა მუდმივად იმაზე იყო, რომ ბიუჯეტი არ არის ტრანსპარენტული. ანუ ბიუჯეტი როცა ღებულობს პარლამენტი, თვითონ პარლამენტის წევრებმა არა თუ ახლა მოსახლეობის მოსახლეობაზე აღარ ლაპარაკობთ, იმიტომ რომ როცა მილიარდი გაქვს სხვა ხარჯი, 1 მილიარდი, ანუ ბიუჯეტის 15-16%. სადმიდი ზუსტად არის, ხადია სადღაც მიდის, მაგრამ სადმიდის ეს არ არის გაწერილი. ეს არის უდიდესი ციფრი. ეხა შეიძლება სხვა ხარჯი ყველა ბიუჯეტს აქვს, ქვეყანა შეიძლება რაღაც განსაკუთრებული მოვლენა მოხდეს, ამის გჭირდებოდეს რაღაც ვარირება და გადატანა განუწყვეტელი შეიძლება, ხო, პროცენტი, ნუ 2% შეიძლება იყოს, მაგრამ 15% წარმო მილიარდი მიდის სადღაც წინასწარ არავინ არის. მე არის უამრავი ფონდები, თქვათ საპრეზიდენტო ფონდია 50 მილიონი, სამთავრობო ფონდი 50 მილიონი. ეს ერთადათ არის აი სტიქიური უბედურებების შესახებ შემთხვევებში ან სხვა ამ ტიპის გაუთვალისწინებელი მოვლენების შედეგად საბრძოლოა. ეხლა მაგალითად ისეთ კახეთის მოვლენები რო აღმოჩნდა, პრაქტიკულად ორივე ფონდი იყო ამოწურული და მანამდე არაფერი განსაკუთრებული არ მოხდა. ერთი შეიძლება იყო დასავლეთში, მაგალითად დასავლეთ საქართველოს კარპოლში. ხო, მაგრამ ეს არ იყო ის, რომ 80-100 მილიონი დახარჯულიყო და ეხლა უცბად კახეთში რომ მოვნდა აღმოჩნდა, რომ ეს ფული არ არის და უკვე სხვაგან არის ეს საძებნელი და კიდე შეიძლება საერთაშორისო ორგანიზაცია, მაგრამ აი დღეს რაც ხდება, აი ეს გადატანა გამოტანა. ეხლა ცხადია მაქსიმალურად ეცდება ხელისუფლება, რომ არჩევნების წინ ეხლა იქეთ გადაისროლოს ის თანხები, სადაც ყველაზე მეტად უჭირს, ან გადაწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რომ იქ დაფინანსება თანხები გამოშვეს, რადგან დაგეგმილი თავიდან არ იყო. მე მაგალითად კიდევ ერთი გაკვირვება იმით მინდა შემიჩემი გამოხატო, რომ მაგალითად კასპის რაიონს მაგალითად წელს პრაქტიკულად განსახორციელებელი პროექტების ფონდი
შესავსები თანხები. შარშან იყო 1,800,000. და წელს თუ ისით რამდენია? არა თქმა. 0. არაფერი პროექტია. რაღაცა არ მიცეს, ხო? აი რამდენიმე რაიონია ესეთი, მას საერთოდ არაფერი. ეხა რითი იყო ეს გამოწვეული? მეც მაინტერესებს გავიგო. ეხა გითხარით რამდენი პრობლემაა კასპის რაიონში, მაგრამ ეხა კასპის რაიონი რაღაცა ამ შემთხვევაში დაჭაგრეს, მაგრამ ვიღაცა რომელიღაცა რაიონი საკმარისად წინწაწეს. ეხლა ამის ყველა დეტალების ზუსტად შეფასება ძნელია, მაგრამ უმეტ ძირითადი ტენდენცია გახლავთ, რომ არჩევნების წინ პრაქტიკულად ყველა რაიონს ბიუჯეტები 2012 წელს გაეზარდა. ეს არის რაიმე ვარიანტი, რომ ეს თანხა, რომელიც თქვა ბიუჯეტებში, ადგილობრივ ბიუჯეტებში მიემართება. დიახ. გაშავდეს ესე რომ თქვა და გამოვიდეს უკან და თქვა შეავსოს წინასაარჩევნო სალარო, რასაც ეძახიან. ეს ამის ახლა ალბათობა ცოტა რთულია პირდაპირო თქვა, მაგრამ ეს გამოიყენება მაგალითად კანონში მიიღეს, თქვენ იცით, არჩევნების შესახებ სპეციალური კანონი გამოვიდა პოლიტიკურ პარტიებში, საერთოდ ელემენტარული დახმარებაც კი, ანუ წიგნი რო აჩუქო ამორჩევას გითვლიან პრაქტიკულად იმაში მოსყიდვაში. და ამ დროს აი ესეთი ბიუჯეტის როცა აოსებენ, თქვათ იგივე ნახავთ, რომ მინისტრი დადიოდა ჯანდაცვის და გადასცა, თვითონ გადასცა თქვათ ჯანდაცვის დაზღვევის პოლიციას. ეს არაფრად თვითონ არ ითვლება. ან ეს ბიუჯეტები რაც იზრდება, რაღაც ქმედება მოყვება ამას, ან დახმარება, ან რაღაც ჩაიხარჯება, რომელიც პირდაპირ იქნება ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ასე ვთქვათ აქტივობის ნაწილში უკვე გაწერილი. და იყენებია ეს არის, როცა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, როცა ეს ბიუჯეტური თანხები მიდის ცხადია რა კონკრეტულ რაღაცაზე, მაგრამ დაეწერება, უნდათ რომ დაიწერონ, როგორც პარტიული ხაზით, ასე ვთქვათ, რეალ ღონისძიებებში ჩაითვალონ, ასე ვთქვათ, რომელიც ცხადია პირდაპირ არის საარჩევნო კამპანიის ნაწილი მათი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, დავით ანოფრიშვილი გახდა ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენს. შემდეგ ნაწილში კვლავ ბიუჯეტზე, ამჯერად უკვე შევსების კუთხით. აღსრულების ეროვნული ბიურო, კოალიცია ქართული ოცნების სასარგებლოდ განხორციელებული შემოწირულობის გამო დაჯარიმებულების საცხოვრებელი ბინების გაყიდვას იწყებს. მატრიცაში ადვოკატი სანდრო ბარამიძე. რეკლამის შემდეგ. საქართველოს ბიუჯეტი დღეს თითქმის 9 მილიონი ლარი შეივსო. აღსრულების ეროვნულმა ბიურომ ელექტრონულ აუქციონზე გაიტანა კომპანია ბურჯისა და იმ 10 პირის უძრავი ქონება, რომლებიც თბილისის საქალაქო სასამართლო მიმდინარე წლის ივლისში დააჯარიმა პოლიტიკური პარტიებისთვის თანხის უკანონო შემოწირულობისთვის. 10 პირის ქონებიდან ნაწილი აუქციონზე გაიყიდა, ნაწილი ჯერ არა. მატრიცაში ადვოკატი ალექსანდრე ბარამიძე. გამოშვიდეს სანდო, თქვენი ეკრანზე გამოჩენა იმას მე მოასწავებს, როგორც წესი რომ ვიღაცა დააყადდეს ან ქონება ჩამოართვის ან ასე შემდეგ. სამწუხაროდ ჩემთვის ეს ძალიან სამწუხაროა, რომ ასოცირებული ვარ ასეთ უარყოფით მოვლენებთან. რა მდგომარეობაა დღეს? ორ ადამიანს გაუყიდეს საცხოვრებელი მინდა პრაქტიკულად. დღეს ჩვენ ფაქტიურად ესე იგი ხედავთ და ვართ მოწმენი იმ პროცესების, რომლის პროგნოზირება შეიძლებოდა ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბრის ბოლოს, როდესაც მიღებული იქნა ის ყვადაღებული ცვლილებები და დამატებები ორგანულ კანონში მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ, მაშინ პროგრესული ნაწილი საზოგადოების ამხედრდა სრულიად სამართლიანად ამ კანონის წინააღმდეგ და მოგვიანებით ხელისუფლებამ ამით უპასუხარა, კიდევ უფრო გაამკაცრა ეს კანონი. საქმე ის არის, რომ პირებს დღეს ემუქრებათ უკვე რეალურად დადგნენ ამ საფრთხის წინაშე და უკვე ორი კაცი უკვე ამას განიცდის ამ ვითარებას. ხდება ის, რომ შემოწირულობის განხორციელებისთვის, იმისათვის, რომ მხარი დაუჭირე ფინანსური რომელიღაც პოლიტიკურ პარტიას, ოპოზიციურს, რომლის ასე თქვათ ქომაგი ჩვენ ხარ, ამის გულისთვის გაგდებენ სახლიდან. თუმცა სიაში ერთი კაცი ნაციონალური მოძრაობიდან ასარის. ერთი კაცი, კი, მართალია, დაახლოებით 30-მდე კაცი დაჯარიმდა და აქედან მარტო ერთია ნაციონალი. და ის 29 კაცი დაახლოებით, მათი ასე ვთქვათ ჯარიმების საერთო რიცხვი დაახლოებით 1,500,000. ეხა კარგი, როგორი პროპორციაა 25000 მილიონ ნახევრის წინააღმდეგ და ერთი თქვათ 29 წინააღმდეგ. იმ ადამიანის ბინაც არის დატანილი აუქციონზე და იმან გადაიხადა ჯარიმა თუ როგორ არის? ეს არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, ასე ანალიზი ჭირს, იმიტომ რომ
აღსრულების ეროვნული ბიუროს საიტზე კი არის გამოქვეყნებული რომელი ქონება გატანილი აუქციონზე, მაგრამ იდენტიფიცირება იმისი თუ ვისია და თუ ქონება ამისი შეუძლებელია, აქედან გამომდინარე რომელიმე მისამართებიდან ამ კაცს ეკუთვნის თუ არა ამის ასე თქვათ დადგენა ძნელია. რა მინდა კითხოთ ბურჯთან დაკავშირებით, მინდა კითხოთ, გაიყიდა 8 მილიონზე ცოტა მეტად, რამდენსაც მოხსოს. და არ არის ცნობილი ვინ იყიდა. ეს ნორმალური პრაქტიკაა, როდესაც ესე ანონიმურად იყიდება ამ ხელა ქონება აუქციონზე. ესეც საჯარო აუქციონი თუ ქვია, მაშინ ყიდვალი საჯარო უნდა იყოს, მაგრამ ნუ რა ვიცი, რა გითხრათ. ამ ქვეყანაში ყველაფერი შეიძლება. ერთ შენიერ დღეს შეიძლება გადაწყვიტ. დღეს მაგალითად ვაკურდებოდი ესეთ პროცესს. ოჯახს დავითაძეებისას, ავთო დავითაძეს და მის მეუღლეს, რომლებიც ეროვნული ფორუმის, ასე თქვათ, ეროვნულ ფორუმს შესწირეს თავიანთი თანხები. მეუღლის ერთი ქონება უკვე გაიყიდა და მეორის გაყიდვის პროცესს ვადონებდი თვალს. თავდაპირველად იყო გამოცხადებული, რომ 16 საათზე უნდა დამთავრებულიყო აუქციონი. მაგრამ ბიჯების რაოდენობა რადგან იზრდებოდა, ეს აუქციონის, ასე თქვათ, დედლაინი იწევდა და იწევდა, სამსახურის საათები ისე ამოიწურა და საერთოდ გადაცემაზე უკვე უნდა წამოსულიყავი და ამით ჯერ კიდე მიდიოდა. ის ჯერ კიდე მიდიოდა, მართლა მაინტერესებს როდისმე შეწყდება ის აუქციონი თუ არა. Ну, ცდილობენ რომ ამის პასუხი მარტივია, ცდილობენ რომ მაქსიმალური. ხო, ну, რა შეიძლება მაქსიმალური, მაგრამ ამ მარტივ რაღაცაში ჩანს ერთი რამ, რომ წესებს არავინ არ დაეწებს. იმიტომ რომ თუ დადგენილია რაღაც წესი, მაგალითად როგორც უნდა დამთავრდეს აუქციონი, ისეც უნდა მოხდეს როგორც დადგენილია ეს წესი. თუმცა თუ პროცესი მიდის როგორც დაწყვეტილია. თუმცა გოგი, ისეთი წესები ირღვევა ამ ქვეყანაში. მაგალითად. მაგალითად? თუ კი რაიმე ფუძემდებლური პრინციპია, სამართლის ყველაფერი უკვე არის აბსოლუტურად ნიველირებული და ფეხქვეშ გატელილი. მათ შორის ისეთები, როგორც არის უდანაშაულობის პრეზუმფციის უფლება. მათ შორის ისეთი უფლება, როგორც არის ის, რომ კონდეს საკმარისი დრო და საშუალებები, რათა მოემზადო დაცისათვის. როგორია, ასე იგი, 24 საათში რომ დამთავრდება მთელი შენი პროცესი, ისე რომ მე სახლიდან გაგაგდებენ. როგორია ეს? ეს ხო მუდმივად ხდება ამ ბოლო თვეებში. აიღეთ ეს დაჯერებული ადამიანები. თითეული მათგანი საქმე გადაწყდა სულ რაღაც საათებში. ისე რომ ფაქტიურად, ასე ვთქვათ, კონტროლის პალატას არავით არის ხელშესახები, მაშინ სადამე მტკიცებულება ამ ხალხის წინააღმდეგ არ ქონდა. უფრო მეტიც, კონტროლის პალატამაც და სასამართლომაც ამ ხალხს დააკისრეს მტკიცების ტვირთი. დიახ, მე ეგ მინდოდა მეკითხა. მე მესმის, რომ პრეზუმცია ითვალისწინებს იმას, რომ ჩემი ბრალეულობა უნდა დაამტკიცონ და არა მე უნდა დაამტკიცო თქვა ჩემი უდანაშაულობა, მაგრამ თუ იყო მცდელობა ამ ადამიანების მხრიდან, რომ წარმოედგინათ რაღაც დოკუმენტები, რომ მათ მართლა შეიძლება ქონოდათ ეს თანხა, რაც შეიძლება. როგორ არისო? ჩემი დასის ქვეშ ყოფი პირი იყო მაგალითად ძალ გოქსაძე, საქართველოს ყოფილი ელჩი იტალიაში, რომელმაც თითქმის 4 წელი იმუშავა იმ ქვეყანაში, წარმოადგინა შესაბამისი მტკიცებულებები და განაცხადა: მე იმდენი შემოსავალი მივიღე ჩემი იქ მუშაობის დროს, საერთო ჯამში 9 მილიონზე მეტი, რომ მე მქონდა შესაძლებლობა, რომ ჩემი თავისთვის მიმეცა ეს უფლება, რომ იმ ორგანიზაციის, რომელიც დამფუძნებელი წევრიც ვარ, სასარგებლოდ სულ რაღაც 12000 ლარი შემეტანა. იქ იყო ხალხი, რომელიც ამბობდა: მე მაქვს ფერმა და ჩემთვის რამოდენიმე 1000 ლარი შემოსავალი ყოველთვიურად პრობლემა არ არის. იქ იყო ხალხი, რომელიც ამბობდა: მე გასულ წელს ნაციონალურ მოძრაობას 1 მილიონიანი ქონება გადავეცი და მაშინ არავინ ამისთვის პასუხი არ მომთხოვა. და რა გახდა ეს რამოდენიმე 1000 ლარი ეხლა, რომ მედავებიან, რომ თითქოს მე ეს არ უნდა მქონოდა. აი ასეთი ხალხი იყო, თუ შესაბამისი მტკიცებულებები ჰქონდათ. მაგრამ არავის არ განუხილავს ეს მტკიცებულება. ვინ მოისმინა? და 17 საქმე როცა განიხელება ერთ დღეს, მხოლოდ 7 საათის განმავლობაში, როდესაც თითოეულ მხარეს ეძლევა მხოლოდ რამოდენიმე წუთი, რომ რაღაცა თქვას. ეს ამას რა გქვია? ამას ქვია, მე ვიცი რა თქვია. ამას ქვია ბოლშევიზმი. ასეთი რა ხდებოდა, ასეთი რა მეხდებოდა 1920-იან, 30-იან წლებში. აი ეს არის ის, რაც ჩვენ ახლა ვაწყდებით. როდესაც ადამიანებს აგდებენ ქუჩაში ისეთი, ასე თქვა, შეთითხნელი ბრალდების საფუძველზე, რომელიც განიხილება სულ რაღაცა საათების განმავლობაში. სანდრო, რა მინდა კითხო, რაიმე შემდგომი პროცედურა არსებობს თუ რო გაიყიდა ეს გაიყიდა? ეხლა თქვენ ამას გაასაჩირო თქვა ევროპაში ასე შემდგომი. რა საკვირველია, მაგრამ იმ კაცმა სახლი დაკარგა. იმ კაცმა ის სახლი დაკარგა, ეხლა ამ წუთში იმას არაფერი ეშოლება, რა უნდა ეშოლოს.
კი, წავა ევროპაში და თქვათ რამოდენიმე წლის მერე ამას დაიბრუნებს რასაკურველია და სხვადასხვაურის ისევ საქართველოს მოსახლეობას დაეკისრება ეს ნიშნული. თვითონ იმქონებას ვერ დაიბრუნებს, ანუ კომპენსაციას მიიღებს ფინანსურ სახელმწიფოს. რასაკურველია და ეს სხვადასხვაურის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია გოგი, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვარ და ჩვენ რაღაცნაირად ემოციური კავშირი გვაქვს ჩვენ სახლთან, ხო მართალია? მარტო ის ფული არ არის ჩვენთვის, ის რაც იზღიებს. რაღაცა აგიშენებია, რაღაცა ოჯახი გიშენებია წლების განმავლობაში ჩვენს მეუღლესთან ერთად, თქვათ, ასე მოგიწყვია თუ ისე, ავა თუ კარგა ჩენია. როგორია ხა აქედან რო გამოგაბუნძულებს? ხო, ფული ქონების სრული კომპენსაცია არ არის ამ შემთხვევაში, სახლი ემოციურ და თვითონაც გულისხმობს. სანდრო, რამინდა კითხო დღეს ვანო ჩხარტაშვილის განცხადება თუ წაიკითხეთ? არ წამეკითხოს იყო გუშინ წინ ჭაბუ ამირეჯიბის მიმართ თვა საზოგადოების ცხოვრები ქართველებისადმი, რომ დახმარებოდნენ ამ ადამიანებს, რაღაც შეეგროვებინათ რაღაცა ფული, გამოესყიდათ ეს სახლები ამ აუქციონზე და დაებრუნებინათ მფლობელებისთვის. და დღეს ვანო ჩხარტაშვილის განცხადება იყო, რომ ის მზად არის ჩაერიოს ამ აუქციონში, თუ მონაწილეობა მიიღოს, როგორც უფრო სწორი იქნება ამ შემთხვევაში. თუ იცით რამე შეცდა თუ არაფერი არ ვიცი, მე უბრალოდ ყურმოკრით ვიცი ეს ამბავი, არც ამიკითხავს, უბრალოდ მითხრეს. თუ ეს ასეა, ნუ მაშინ ძალიან კარგია, რასაკურველია, იმიტომ რომ ასეთი თქვათ თანადგომა შედარებით შეძლებული ჩვენი თანამოქალაქის ხრიდან იმ თანამოქალაქეების მიმართ, რომლებსაც ეხა ასე ესოდენ ძალიან უჭირთ, რასაკურველია ამაზე რა შეიძლება თქვა გარდა იურიდიულად ხوار მოყვება ამას ამ გართულება? აი ეგ არ ვიცი. ხო, მაინდეს. იმიტომ რომ ასე თქვა ჩვენი ხელისუფლების პერვერზიულ გონებაში კიდე რა დატრიალდება და რა კვალიფიკაციას მისცემენ ამასაც, აი ეს მე არ ვიცი. ამის პროგნოზირება მე მიჭირს. ანუ ეხა ჩვენ გვაქვს მდგომარეობა, როდესაც არაფრის შეცვლა არ შეიძლება. დღეს აუქციონები დამთავრდა, როგორც მივხვდით, თუმცა თქვენ ამოგვიჯერა და თქვა, ექვსში განახლდება პირველი გასაყიდი, ბევრი ხონება და აქვს და აქვს და არაფრის შეცვლა არ შეიძლება. ამცხარო. ძალიან დიდი მადლობა ადვოკატი სანდრო ბარამიძე იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამის შემდეგ მატრიცაში უკვე ეკოლოგიაზე სტიქიით მიყენებული და ადამიანის ქმედებებით გამოწვეული პრობლემების შესახებ საქართველოს წვანთა პარტიის თავმჯდომარე გია გაჩიჩილას რეკლამის შემდეგ. ბუნების დაცვის საკითხები საქართველოში როგორც წესი მხოლოდ დიდი სტიქიური მოვლენების შემდეგ ახსენდება. სტიქიები საბედნიეროდ არც ისე ხშირია, შესაბამისად ეკოლოგიის თემა საქართველოში ნაკლებად აქტუალურია. ამასთან მსხვილი პროექტები, რომლებიც ბუნებისთვის მავნებელია, ხშირად ქვეყნის ეკონომიკური წინსვლისთვის აუცილებელ ზომებად იფუთება. ტოტალური გაჭირვების ფონზე კი მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის დღევანდელი პური ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ხვალინდელი ჰაერი. ქვეყნის ეკოლოგიურ მდგომარეობაზე მატრიცაში საქართველოს წვანთა პარტიის თავმჯდომარე გია გაჩიჩილაძე. ძალიან მშვიდობა საბატონო გია, პირველ რიგში მინდა შვილიშვილის დაავადება მოგილოცოთ. და მადლობა გითხრათ, რომ ესე დღეს გამონახეთ ჩვენთვის დრო, მაგრამ როგორ საქართველოსი იცხოვრებს თქვენი ახლა? პირდაპირ სამშობიაროდან მოვედით. კი ბატონო. როგორ საქართველოსი იცხოვრებს თქვენი ახლა დაავადებული შვილიშვილი ეკოლოგიის ფაქტორი? რა გჭირს? ხო, კარგი არაფერი სამწუხაროდ. მთელი უბედურება ის არის, რომ აი ამ შვენიერ ქვეყანაში, რომელიც მერთმა გვიბოძა ჩვენ, უნიკალური მართლაც. არა მარტო თქვათ სილამაზის თვალსაზრისით, რესურსული თვალსაზრისით ძალიან დიდარი. ხა წარმოიდგინეთ, მარტო ხა შეადარეთ ნებისმიერ ქვეყანას რა. 26000 დინარია საქართველოში. წარმოიდგინეთ, 840 ტბა. არის მყინვარები. 40% საქართველოს ტერიტორიის ტყით არის დაფარული. უამრავი არის კი 40% კიდე. ხა ბოლო მონაცემები კაცმა არ იცის, იმით რომ 88 წლიდან არ შესავლილა საქართველოს ტერების არ ჩატარებულა შესავლა. სამწუხაროდ, მაგრამ ითვლება რომ 40%-ია. Ну, ხა ამაში ჩვენ თვლით, რა თქმა უნდა, აფხაზესაც და ცხინვალის რეგიონსაც ბუნებრივი. უამრავი ცხოველთა სამყარო უნიკალური. და უამრავი ისეთი ასე თქვათ აბორიგენული ჯიშები, რომელიც წითელ წიგშია შეტანილი, საერთაშორისო ასე თქვათ დაცვის ქვეშ არის და ასე და ასე შემდეგ. ამიტომ არის, რომ საზოგადოება უნდა იცოდეს, რომ უშუალოდ საერთაშორისო ორგანიზაციების დაფინანსებით, საჩუქრით, გრანტით საქართველოში შეიქმნა რამდენიმე ეროვნული პარკი. პირველი ეს იყო ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკი, ჩვენ მასში წვანთა პარტია პარლამენტში ვიყავით და ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევით ეს მოხერხდა. გერმანული საჩუქარი იყო. მე კოლხეთის ეროვნული პარკი მოგეხსენებათ, ესეც საჩუქარია. მაგრამ საჩუქარი არა მარტო საქართველოსა, არამედ სოფლიოსათვის.
განსაკუთრებით ეს კოლხეთის ეროვნული პარკი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოგახსენებათ, რომ აი ამ ტერიტორიაზე აი მსოფლიო მასშტაბით დედამიწის გარშემო რომ მიგრირებენ ფრინველები, მილიონით გადამფრენი ფრინველი, ერთ-ერთი წერტილი სწორედ აქ არის, სადაც ისინი იზამთრებენ, ისვენებენ, მერე აქედან აფრიკაში მიფრინავენ, აფრიკიდან ევროპა ბრუნდებიან და ასე და ასე შემდეგ და აი თქვენ რომ გრანდიოზული ისინი ახსენეთ, საერთაშორისო სკანდალის საკითხი არის ახლა ლაზიკის ქალაქის მშენებლობა სწორედ ამ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ საერთაშორისო ორგანიზაციების დაჟინებული მოთხოვნით შეიქმნა ეს ეროვნული პარკი და მათი დაფინანსებით, რომ აი ამ მიგრირებულ ფრინველებს ესე თქვათ ადგილი ქონოდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლება, როგორც ყოველთვის ბუნებრივია, არა მარტო შინი, არამედ გარეთაც სკანდალურ რაღაცებს აწყობს და ეს ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ეკოლოგიური საკითხები მსოფლიოში ნომერ მეორე პრიორიტეტია უკვე და სამარცხვინოა, როდესაც ქვეყანა თქვათ რაღაცა საცხადებს, თქვათ რაღაც ცივილიზებულობაზე პრეტენზია აქვს და აი ესეთ რაღაცებს ჩადის. თუ ეს რა არის ამას იმასთან შეხება. დინარეებზე ბზანდა, უბრალოდ გამახსენდა, ახლა თერგი აღარ გვექნება და იქნება თერგის ადგილას მილი, როგორც მოხდა. ხო, ну რა თქმა უნდა. მაგრამ ისეთ მარტო მაგაში რო იყოს საქმე, კიდე სხვა ამბავია. საქმე იმაში გახლავთ, რომ იცით ახლა თქვენ და მასხე ბევრი ლაპარაკი არ უნდა, რომ თვითონ გარემოს დაცვის საკითხები ეს უშუალოდ უსაფრთხოების შემადგენელიაც. ხოდე. როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხები, ასევე ადამიანის ჯანმრთელობასთან მიმართებაში და ასევე რეგიონალური უსაფრთხოების საკითხები. აი თქვენ გახსოვთ მაგალითად, რომ მოსახლეობას უბრალოდ ახსოვთ 2007 წელში სააკაშვილმა მოიდომა საქართველოში რეგიონალური მასშტაბის ატომური სადგურის მშენებლობა და ის საფრანგეთში ფარულად მოელაპარაკა ვიღაცებს. ეს ჩვენ ფრანგმა ჩვენმა მეგობრებმა მოგვაწოდეს და ჩვენ გავამჟღავნეთ ეს ამბავი და ამით ჩავშალეთ, თორე იქ 4 მილიარდ ევროზე იყო ლაპარაკი და ნუ რა თქმა უნდა ლაპარაკი იყო ატკატერზე, ბუნებრივია, იმიტომ რომ ახლა ატომურ სადგურებს უკვე ფაქტურად არავინ აღარ აშენებს დედამიწაზე, მითუმეტეს ჩერნობილის შემდეგ, მითუმეტეს ფუკუსიმას შემდეგ და ასე და ასე შემდეგ და ახლა ეს ფრანგული უზარმაზარი კომპანიები გაჩერებულია და ახლა ოღონდ შენ დაკვეთა მიეცი და 5%-ს კი არა 10%-ს ასე გადაგიხდის ჯიბეში ოღონდ რაღაცა და ესეც ახლა რა თქმა უნდა როგორც ამ ხელისუფლებას ახასიათებს რომ ფეხებზე კიდიათ ქვეყანად ბუნებას ადამიანის და ასე და ასე და ოღონდ ფული აქედან 400 მილიონი ევრო მოეხიათ. აი სწორედ ამაზე იყო თანხმობა. ბატონო, რადგან რადიაქტიულ რადიაციაზე ჩამოვარდა საუბარი? ორი საკითხია, რომელიც ბოლო ხანს მათ შორის თქვენს გააკეთეთ ამასთან დაკავშირებით განსხვავდება. ერთი არის სამეგრელოს ტერიტორიაზე მილსადენის მშენებლობაზე გამოყენებული რადიაქტიული ელემენტები და მეორე ზესტაფონის ფეროშენადომთა ქარხანასთან დაკავშირებული. დადასტურდა ეს საკითხები ნამდვილად? მილსადენთან დაკავშირებით არ დადასტურდა, იმიტომ რომ ეს იყო ჟურნალისტების ინფორმაცია, აღმოჩნდა რომ ის ნივთიერება, რომელზეც იყო საუბარი, ის ნივთიერება უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს, ჩვენ ასე ვთქვათ, ამაზე კომენტარი ძალიან შეზღუდულად მივეცით, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. ჩვენ გვაქვს ისეთი პრობლემები, მე უბრალოდ იცით რა, ჩვენ უნდა საზოგადოებამ უნდა დაინახოს ის საფრთხე, რომელიც წინაშე დგას. კი ბატონო. როდესაც აი მაგალითად თქვენ Facebook-ზე იყო ერთი გამოკითხვა ძალიან საინტერესო, რომელიც ეხებოდა ასე ვთქვათ, როგორ უყურებს მოსახლეობა საქართველოს ეკოლოგიურ მდგომარეობას და როგორც ვთქვით, ძალიან დიდი პროცენტი იყო იმის, რომელიც ამბობდა, რომ კატასტროფის წინაშე დგას და ეს ძალიან ნიშანდობლივი არის. შესაძლოა ჩვენ Facebook-ზეაც ვატარებთ ხოლმე ამ დაგვარ გამოკითხვებს. და აი ბოლო გამოკითხვა ქონდა მაგალითად ესეთი ტიპის, რომ მიგაჩნია თუ არა აუცილებლად წვანთა პარტიის იდეოლოგიის ტიპის მქონე ორგანიზაციის პარლამენტში ყოფნა. 87%-მა ასე თქვა, რომ აუცილებელი ამდაგვარი ორგანიზაციის ყოფნა იმაში პარლამენტში, რომ ჩვენ გადავრჩეთ და ჩვენი უსაფრთხოება და ჯანმრთელობა დაყოფილი. რა თქმა უნდა, ეს სასიხარულოა, ისეთ იმიტომ, რომ ჩვენ უძველესი პოლიტიკური ორგანიზაცია ვართ 88 წლიდან მოვდივართ, ერთ-ერთი ყველაზე ძვილი შემორჩენილი ასე ვთქვათ ორგანიზაცია, რომელიც ამ წლების განმავლობაში ცდილობდით რომ საზოგადოებისათვის გაგვეგებინებინა ეს პრობლემა და მე მგონი მოვიდა ეს პერიოდი, როცა საზოგადოება მიხვდა ამ პრობლემას. თუმცა მარტო ჩვენი დამსახურება არ არის, ეს ბუნების დამსახურებაც არის, ეს კატასტროფების უბედურებები რაც ხდება, ამანაც რა თქმა უნდა საზოგადოება დააქცევს. ეს კატასტროფები არის რაღაცა
ეს მყისიერი შემთხვევები, რომლებიც ნუ ხდება, თუ ეს არის ადამიანის ნახელავია საბოლოო შესავალში რო თქვით უნიკალური ვართ ჩვენ ყველანაირად ვთქვათ ლამაზი ბუნებაც აგვაქვს უნიკალური რესურსებიც აგვაქვს და ასე და ყველაფერი გვიბოძავთ მაგრამ ამავე დროს გვითხრა რომ ძალიან მოუფრთხილდით იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან მზრდობი არის და სენსიტიურია ჩვენ თაგორიანი ქვეყანა ვართ და საფრთხეები აქ ძალიან დიდია აი მეუბნოთ რამდენიმე ოფიციალურ მონაცემებს მოგცეთ ეს არის მეცნიერული კვლევებით მიერ დადგენილი ჩვენი ასე ვთქვათ კიდე შემორჩენილი მეცნიერების მიერ არის აი 3000-მდე დასახლებული პუნქტი საქართველოში არის ეკოლოგიური საფრთხის წინაშე ეს არის მეწყერები, ყვარცხლფები, წყალდიდობები და ასე და აი ამ მიდამოებში ცხოვრობს 400,000 ოჯახი ანუ 10% მოსახლეობა 400,000 ოჯახი ცხოვრობს ჩვენ წარმოგიდგენიათ ესე იგი მარტო ესე იგი მეწყერული უბნების ზონებში 2000-მდე დასახლებული პუნქტია და აქ ცხოვრობს 200,000 ოჯახი ახლა შეიძლება გაუკვირდეთ ერთ ციფრს ვიტყვი ახლა დევნილები არავის არ უკვირს საქართველოში ამდენი უბედურების შემდეგ მაგრამ 50,000 ოჯახი არის ეკომიგრანტი საქართველოში თქვენ წარმოგიდგენთ ამ ხელს ციფრია 50,000 ოჯახი 10,000 კაცი არის მკვდარი ესე იგი აი ამ ეკოლოგიური კატასტროფებში წყალდიდობების მეცნიერებში ეს არის ბოლო 20 წლის განმავლობაში 10,000 ეს ძალიან დიდი ციფრია და მე ზარალზეა ვლაპარაკობ ზარალი ხან 300 მილიონია წელიწადში ხან მილიარდსაც ახსენებს თუ მიწისძვრა მოხდა და ასე და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერს მოფრთხილება უნდა. იმიტომ რომ თუ ჩვენ არ მოფრთხილდით არა, ბუნებრივია ახლა ბუნებისათვის არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, ქართველები იცხოვრებენ აქ თუ სხვა ერი თუ საერთოდ არავინ იცხოვრებს. ის ბოლო 10 საუკუნე გავა თუ 20 თავისთავად აღიდგენს და ისევ ახალზე ახალ ცხოვრებას წამოიწყებს. ჩვენთვის არის ეს ყველაფერი. და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს აი ამ ჩვენთვის არის ტყეების შენარჩუნებას. ტყეები არის აი ღმერთისაგან ნაბუძები ხო? 2/3 საქართველოს ტერიტორიის არის თაგორიანი. და თქვენ წარმოიდგინეთ რომ აი ეს 97% საქართველოს ტყეების განლაგებული არის ციცაბო ფერდობები. ეს ხოლმე ეკოლოგიური დაცვითი ფუნქცია. რა თქმა უნდა, იმას გამოხშირვა ჭირდება ყველაფერი და ამას. მაგრამ ყველაფერს აკავებს. ეს ყველაფერი სატყეო, ასე ვთქვათ, ჩვენი მეცნიერების მიერ დამუშავებულია. ყველაფერი ყველან ყველაფერი იცის, რამდენი უნდა მოიჭრას, როგორ აღდგენის საშუალება მიეცეს, მაგრამ ისე რომ მან ის ეკოლოგიური დაცვითი უსაფრთხოების ესე იგი ფუნქცია შეინარჩუნოს. ეხლა თქვენ მოგეხსენებათ, 200,000 გექტარი გადაცემული არის ტყეები 59-წლიანი იჯარით ჩინელებზე. ვიღაცებზე ეს ინდოელებზე, ვიღაცებზე კაცმა არიცის, ვინღაც ყიბულიდან იყვნენ ჩამოსულები ახალგაზრდები და ნუ და ლამის ტიროდენ, იმიტომ რომ ეხლა ქართველი ამბავის წავიდა სოკო მოკრიფა ტყეში, დაждდა მე ესე იგი ამოიღო რაღაც აგზალი, გაშალეს ის ტურვალი და ადგა ჩინელი. ყიბულის ტყეებზე ვლაპარაკობ, კაცო. და ქართული დამტრეული ესე იგი ჩინურ ქართული თეონება რომ ახლა წადი თაგდან თორე პოლიციას გამოვიძახე. წამოვიდნენ ესენი, იმიტომ რომ პოლიცია რომ მოსულიყო არა, ჩინელის ხარეს დაიჭერდა და ამათქვია. წარმოიდგინეთ, ჩინელია თუ ესპანელი? ხალხი იყო გაგეჟებული. ასეთივე მდგომარეობა სხვა ტყეებთან დაკავშირებით, მაგრამ იცით რა შეა საქმე? 59 წლიანი ნიჯარით ხო გადაცეს, არა? ეხლა ის ჩინელია თუ ვიღაცა ინდოელია თუ ვიღაცა შეიძლება თურქია, შეიძლება ვიღაცა არის. ეხლა ეს 59 წელს არ ელოდება ბუნებრივი, მას ფულია გადახდილი ამაში. იმანიც ის პოლიტიკური სიტუაცია ქვეყანაში. იცის რომ არა სტაბილური სახელმწიფოა და ნახევრად ესე იგი შეშლილი ხელისუფლება ყავს სათავეში, ხო? ამიტომ ის სილოს რა შეიძლება მეტი ფული ამოიღოს და კონტროლი ამ ყველა არაფერი მოშულია ყველანაირი კონტროლი. და როგორ ესე მისცეს და რასაც უნდა? რა თქმა უნდა, და მე ამის მაგალითებს გეტყვით. უნიკალური რაღაცეები არის. არა, მე რა პრეცედენტო. ესეთი პრაქტიკა არსებობს სოფლიოში, ხო? ბუნებრივი რესურსების გადაცემა კერძო კომპანიებზე და ითვლება, რომ ის კომპანიები თვლიან რა თამის გზელვადიან მოგებას განახლებასაც ეწევიან თუ ეს ტყეზე არის საუბარი. და ამიტომ ლაპარაკობ, ესე იგი, ასეთ არასტაბილურ სახელმწიფოში, ასეთი ხელისუფლების პირობებში იმას ფული რო გადახდილი სწრაფად ამოღებას ცდილობს, რომ იქნება როგორი ამოიღოს, რომ მე ესე ვთქვათ, წავიდე საქედან. ამიტომ მასიურად მიდის ჭრები. ესე იგი, როგორც მეტყევები გვეუბნებიან, შუა ტყეებში უკვე აეროდრომები ან ასე ეძახიან. ხო, ესე იგი, მოშიშლებული. მოშიშლებული აბსოლუტურად და განსაკუთრებით ძირფაჯიშებზე არის ესე იგი გადასული, აი თელი იმერეთის და დასავლეთ საქართველოს წითელ წინგში შეტანილი იმერული მუხა, უნიკალური აბორიგენული ჯიშები, წაბლი იპარსება ფანტასტიკურად და ეგზესტაფონის მიმდებარე ტერიტორიებზე სახერხები აქვთ. თითა ძალისმიერი სტრუქტურები არიან ამაში ჩარეულები, მოგახსენებათ და ეს უნიკალური ესე ნიხერხება და ძალიან ძვირფასად გადის თურქეთში და სხვადასხვა ქვეყნებში. მე უნდა გითხრათ ერთი რამე.
თუ საქართველოსი ტყეები ვერ გადავარჩინეთ ჩვენ რა, საქართველოს მომავალი არ აქვს. იმიტომ რომ ჯერსეთი მოსახლეობის გაჩერება იქ შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ ეს მეწყერული ღვარცოფული პროცესები რაც უფრო და უფრო აქტიური ხდება. მეორეთი იმ ტერიტორიაზე სადაც ძალიან გაიკაფა ეს ტყეები, წყაროები დაიკარგა და სასმელი წყლის პრობლემები გაჩნდა. და ასე და ასე შემდეგ და მეორეთი ახლა გლეხი რომელიც ცხოვრობს ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე ის დღეს მარტო მერქანს როგორც მერქანს ისე არ უყურებს. იქ არის უამრავი საკვები პროდუქტები, სოკოა, კენკრა და თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ესე იგი ამ 49 წლიან იჯარას აძლევენ, ამიანად აძლევენ და ფული უნდა გადაიხადოს იმაში. სადა აქ ახლა გლეხს იმის საშუალება რომ იქ შეიძლება დღეში შესვლაში ფულის გადაიხადოს, პანტა მოკრიფოს და იმაში ჩინელ ფული უხედოს. სრული აბსურდია. მაგრამ არ უნდა გაგიკვირდეთ ამ ხელისუფლების მერტ მაგალითს მოგიყვანთ, შეიძლება თქვენ იცოდეთ. აი ბენდუგიძე რო იყო ეკონომიკის მინისტრი მაგალითად, ხო? საზოგადოებამ უნდა იცოდეს, სულ რო არ ლაპარაკი რუსული, ქართული რაღაცები, ხო? ვიღაცების ბრალდებები და რაღაცა. ბენდუგიძე, როდესაც იყო ეკონომიკის მინისტრი, მანამდე იყო რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსის ერთ-ერთი ლიდერი. ატომური წყალქვეშა ნავების ტექნოლოგიებისა და სამშენებლო იმებში მუშაობდა. ეს არის პაგონებიანი კაცი. სხვანაირად ეს შეუძლებელია. და მაღალ ჩინოსანი ასე თქვა უშიშროების. ეს კაცი დაინიშნა ეკონომიკის მინისტრად. პირველი პროგრამა რომელიც მან წარმოადგინა, შეიძლება ვერ მარიცის, მაგრამ გავიმეორებ, დიდი ომი მოგვიწია ჩვენ მაშინ. სულ იდიოტი მეძახა რუსთავი ორის იმიდან, რა ქვია, არხიდან მე პირადად შეურაცხყოფა მომაყანა, რატო? იმიტომ რომ წამოაყენა კანონ პროექტი, რომელიც მიხედვით საქართველოს ყოფდა 4 ნაწილად დინარეების აუზების მიხედვით. ესე ეს უნდა ყოფილიყო რიონის აუზი. ახლა თუ საქართველოს მოსახლეობას რუკვაზე ერთხელმა ის დაუხედია, რიონის აუზი დასნიშნავს, ეს არის თელი იმერეთი. იქ შედის ესე იგი ნუ რაჭა, იმერეთი, უამრავი გურიის ნაწილი და ასე და ასე. ეს არის დასავლეთ საქართველოს თითქმის მესამედი. აღმოსავლეთ საქართველოში იორის აუზი, მტკვრის გარკვეული აუზი, მდინარე მტკვრისა და ალაზნის აუზი. ანუ თელი აღმოსავლეთ საქართველო იყოფოდა 4 ნაწილად და ეს 4 ნაწილი როგორც დინარის აუზის გადიოდა საერთაშორისო აუქციონს. ჩვენ წარმოგიდგენთ რას ნიშნავს ეს? ეს რას ნიშნავს? აი ხო გაგიგებთ რა. გადიოდა აუქციონზე, ანუ თუ ვინმე შემოვიდოდა მყიდველი, ყიდულობდა მთელ ამას ყველაფერს. და იმავე კანონ პროექტში ეწერა ესეთი რამ, რომ თუ იყიდიდა ესე იგი აი ამ თქვათ ალაზნის ან რიონის აუზს, ხო? მისაკუთრებაში გადიოდა, ანუ მისი პატრონობის ქვეშ გადიოდა წიაღისეულიც. ტყის საფარის ბუნებრივი ყველაფერი აბსოლუტურად პარალელურად აკისრებდნენ ვალდებულებას, რომ ეკოლოგიური ესე იგი ნორმატივების შესრულება უნდა ეზრუნებოდა უნდა და ეს რაც ჟღერს ქუთაისის მრეწველობის გაკონტროლებასთან პარალელურად საქართველოს დაქუცმაცების პროექტი იყო თავის შინაარსით. ეხლა რომელი გიჟი დასავლეთიდან შემოვიდოდა და რიონის აუზს იყიდიდა? ვინ არის მყიდველი? ჩილოეთ მეგობარი ჩვენი, ხო? ბჭყალებში ბუნებრივია. აი ესეთი პროექტები, ასე თქვა, ქონდა ბენდუგიძეს და ჩვენ მოგვიწია ძალიან დიდი წვალება და დიდი შრომა ჩვენი მეგობრების საშუალებით და საზღვარგარეთ, აკაც ხმაურის ასე თქვა საშუალებით, რომ ბოლო-ბოლო ესე იგი ეს სიგიჟე როგორც იქნა ქვეყნის დაშლის ესე იგი დანაწევრების პროექტი გავაჩერებინათ. Ну, გავიდა მე ახლა ბენდუგიძე არ ვიცი სად არის, რაღაცა ბიზნესმენებს რაღაცას, მაგით მე სულ აღარ მაინტერესებს, მოვადრო ალბათ პასუხი მოეთხოვება ამისათვის და გაიშიფრება რეალური მზრახვები, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ის კანონმდებლობა, რომელიც არსებობდა გარემოს დაცვის სფეროში, რომელიც უსაფრთხოების შემადგენელი ნაწილი იყო, რომელიც ჩვენ შექმნით წანეთა პარტიამ, 7 წელი ვიყავით ჩვენ პარლამენტში. ფაქტურად დაანაწევრეს და ბოლოს ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროს როგორც მეუბნები აღარ აქვს. არა, ის და ფორმალურად პენსიონერები არიან, ასე თქვა, რაღაცა ის დადის დოლზე უკრავს, ის ხაჩიძე რაღაც უცნაურებებს აკეთებს და ასე და ასე შეიძლება, მაგრამ მაგას დავანებოთ. იქ ხაჩიძე იქნება თუ რუსმანაშვილი არერთენ მნიშვნელობა. სამინისტრო აღარ არის. კანონმდებლობა არის სამინისტროს აღარ არის. ტყეები და ენერგეტიკის სამინისტროს. კანონმდებლობა ხო დაშალეს ესე იგი და დააკუცმაცეს, ჩვენ მონდა ძალიან ძლავრი კანონმდებლობა. ევროპასთან ჰარმონიზირებული კანონმდებლობა იყო. ჩვენი ხელით იყო დაწერილი. მაგრამ ყველაზე ესე ბოლო ლუსმანი ჩაარტვეს და რა გააკეთეს? 20 მარტს მიიღეს გარემოს დაცვის კანონში ცვლილებები, პლუს ესე იგი მიიღეს ადმინისტრაციული სამართლის დაცვისა და სამოქალაქო კოდექსებში ცვლილებები, რომლის მიხედვითაც დაუშვეს ესეთი რამ. სულიად უპრეცედენტო და არანორმალური ამბავი. თუ ფულს გადაიხდი, და ესე წერია თამაში პირდაპირ,
ყველაფრის უფლება გეძლევა. Და მოყვანილია ის მუხლები ადმინისტრაციული და ასე თქვა სამოქალაქო კოდექსიდან, რომელიც ესე იგი პასუხს ხოვდა, თქვა თქვენ წყალში ჩაუშვით შხამი, ხო? უნდა დაგაჯარიმონ, დაგიჭირონ თუ რამე უბედურობა. აი ეს მუხლების უფლება გააუქმეს. Тут ак амисахсна მე მომისმენია ვთქვათ რომ ჩვენ დავაჯარიმებთ იმდენი танხით რომელიც საშუალებას მოხსნას ის დაზიანება აღმოფხვრათ როგორ გეკადრებათ ესე იგი როდესაც იმ იმაში რა ქვია პირდაპირ წერია კანონში რომ შენ ფული გადაიხადე ვთქვათ იმ შემთხვევაშიაც კი როდესაც ეროვნულ პარკში შეხვალ და დღეს გაანადგურე თუ შენ მიმდებარე ტერიტორიას ხანძარს გაუჩენ ხანძარი გაუშვება და შენ დაგანაშაულებია წე გადაიწება და ამას შენ როგორ ფულს გადაიხადე და ისე წახვალ სახში ეს სადო რა ლოგიკაა და ყველაზე საოცარი და ფანტასტიკური ესე იგი და დაუჯერებელი საერთოდ აი ჩვენი მეგობრებისათვის დასავლეთში იყო ის რომ დაუშვეს წითელ წინში შეტანილი ცხოველებზე ნადირობა. მერტო ჩემო ესე იგი წითელ წინში შეტანილი ცხოველები ნიშნავს გადაშენების პირას მისულ ცხოველს. და ჩვენ რო უთხარი ჩვენ მეგობრებს ეს ამბავი რა შე გაოცების არ დაიჯერეს, იმიტომ დაუჯერებელი რაღაცა, სრული ფსიქიატრიული ამბავი არის რა. კლინიკა. თუ ესე იგი, დიდა შენ ციტატში შეყავს ის ცხოველები, რომ ერთი ორია და იმაზე ნადირობას უშვებ, შენ არახან ნორმალური მაშინ. ბატონო, ძალიან ძიმემ ნორმალურია. არა, მე იცით რა მინდა გითხრათ, ესე იგი აქ ერთი ფაქტორია ძალიან სერიოზული, რომელიც ახლა თქვენი ტელევიზიისაც უნდა ვთქვა. აი ეს 20 მარტის კანონი, რომელიც მე გითხარით, რომელსაც დაუშვა რაღაცა არანორმალურობა, ხო? ანუ არავითარი პასუხისგებლობა არ დგება ადამიანს თუ რაღაც სასტიკ რაღაც უბედურებას ჩაიდეს. ამას მოყვა მე უცბად ჩვენ აღმოვაჩინეთ აი ოფიციალური დოკუმენტი, პრემიერ-მინისტრის განკარგულება და ენერგეტიკის სამინისტროსა და ბოლნისის რუსი მეპატრონეებს შორის შეთანხმება. მე სპეციალურად ხას უსვავ რუსულ მეპატრონეებს. თებერვალში ჩვენი ინფორმაციით ფარულად დაიწყო მოლაპარაკება ამ რუსული ესე იგი ჯგუფს ბოლნისის ახალ მეპატრონეს მომავალ ახალ მეპატრონეს შორის რომელსაც რაღაცა ქვია ადრე პრამიშლენ ინვესტორები იყვნენ და ეხლა ქვია რაღაცა კაპიტალ ჯგუფი რომელსაც სამხრეთშიაც აქვს რაღაცები შეიცვალა ამ ბოლნისში და თვითონ სხვა არა ეს ფორმალური გადაბარება მოხდა იმიტომ რომ რუსულ კომპანიას აწყობდა ასე თქვა სამხრეთში არსებული ძალიან ცოტა დოდა ხო ამიტომ პირდაპირ თქვა რაც მოხდა აი რა მოხდა ესე იგი და 13 მილიონი გადაახდევინეს 13 მილიონი აგერ არის დოკუმენტი სადაც ჩაწერეს რომ ყველა მის მიერ ჩადენილი დანაშაული რომელიც მათ ჩაიდინეს ბოლნისის რაიონში ყველაფერი არის ესე იგი ნაპატიები აბსოლუტურად და ყველა ესე იგი ესე იგი ქმედება რომელიც ის ჩაიდენს ყველა ქმედება ითვლება კანონიერად. ეგეთი რამე თუ გაგიგიათ. არა. ეხლა ეს კანონი, აი ეს 20 მარტის კანონი, რომელიც აი ამის საშუალება მისახელის უფლებას, არა? ეს არის რუსებთან გარიგების შედეგით მიღებული კანონი, რომლის ესე იგი ბოლო დოკუმენტი უნდა ყოფილიყო ეს. ძალიან დიდმადლობა ბატონო გია სამწუხაროდ. მე ამის დავამატებ კიდე რუსებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აიგივე ზესტაფონია ვიღოთ. ზესტაფონშიც რუსები არიან. კი, მალავენ სადღაც აქტი, მაგრამ ყველა მიცის, რომ რუსი მეპატრონეები არიან. ზესტაფონში შემოიტანეს ეხლა აფრიკიდან მარგანეცი, რომელიც არის უხარისხო, ძალიან დაბინძურებული და როგორც ეხლა ჩვენ მეტალურგები გვეუბნებიან, შეიცავს სტრონციუმს. და ის ბოლი თქვენ გინახიათ იქ მოდის. ეს არის კატასტროფა რეალურად, კაცო. კატასტროფა. და როგორ შეიძლება ასეთ პირობებში რამეზე ლაპარაკის საერთოდ და მე ვსვავ კითხვას კაცო. ესენი ბოლო-ბოლო რუსების აგენტები არიან თუ რა არიან? რა რუსების რუსებს აძლევენ საშუალებას ქართული მოსახლეობის ამოყოცვისა. ამ კითხვაზე დავამთავროთ ბატონო გია. ძალიან დიდი მადლობა დრო არ გვაძლევს საშუალებას. სხვა დროს კიდე სიამოვნებით მოგიწევთ და გავაგზავნოთ ამაზე საუბარი. დღეისათვის სულ ეს იყო მატრიცის დასრულებისთანავე კი ვასილ მაღლაფერიძე თავისი კონსილიუმით დიაგნოზის დასმაში მას დღეს თედო კობახიძე და რომან კუსიანი დაეხმარებიან. ჩვენ კი ერთმანეთს უკვე ორ შაბათს შევხვდებით. ნახვამდის.